საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს დელეგაციამ კიევში საერთაშორისო კონფერენციაში მიიღო მონაწილეობა. Შეხვედრა ევროპის საბჭოსა და უკრაინის რეგიონული განვითარების სამინისტროს მიერ იყო ორგანიზებული. კონფერენციაზე სიტყვით საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე თენგიზ შერგელაშვილი გამოვიდა. Მან საქართველოში მიმდინარე ადგილობრივი თვითმართველობის რეფორმის მიმდინარეობაზე ისაუბრა და მაღალი შეფასება მისცა უკრაინაში მიმდინარე ანალოგიური რეფორმას. Украинский вице-премьер Геннадий Зубко მადლობა გადაუხადა საქართველოსთან ჩამოსულ კოლეგებს კონფერენციაში მონაწილეობისა და სამინისტროებს შორის ნაყოფიერი და მეგობრული თანამშრომლობის დამყარებაში შეტანილი წვლილისთვის. Ღონისძიებას უკრაინაში ევროპის საბჭოს ხელმძღვანელი პირები, უკრაინის მთავრობის, ასევე დიპლომატიური კორპუსისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Კიდრო თანამშრომლობა კორეგიონ განვითარების სამინისტროსთან. Чуен конда чуени мосазреби мовис мне чухас кухнебис апосарул теоропис кухнебис мохсенебеби таре интенсив урат мединаре обсерфонебис процеси украинаши там чуен тусет са интересува матика мостилебата чуен сузирет ин гамостилебас омели чевизинет реформебис процеси